უიშვიათესი მოვლენა ხდება პერუში, მეგობრებო. გამოვიდა კამერების თვალწინ მაშკო პიროსტომი, რომელიც არის ველური ტომი. ისინი ცხოვრობენ ამაზონის ტროპიკულ ტყეებში და არ კონტაქტობენ ხალხთან და ცხოვრობენ მონადირე შემგროვებული ცხოვრების წესით. და ეხლა როგორც ამბობენ ექსპერტები, ისინი გამოვიდნენ იმიტომ, რომ მათი საცხოვრებელი არეალი დააზიანა უკონტროლო ტყეების შეხვამ, რამაც გამოიწვია წყალდიდობები და შესაბამისად ისინი ეხლა გამოვიდნენ ასე თავისუფალ არეალში. ამ ვიდეოში თქვენ ხედავთ, რომ აი მტვრიანი მდინარის ნაპირზე დგანან ტილოებში გრძელი თმით და შიშველი ფეხებით ამ ტომის წევრები. დგანან პატარ-პატარა ჯგუფებად, ზოგი ცდილობს დიდი შუბი ჩაარჭოს ქვიშაში, სხვები საუბრობენ, ჟესტებით მიმართავენ ერთმანეთს და ეხმარებიან საგნების გადატანაში. როგორც მკვლევარები ამბობენ, ამ მაშკოპიროს ტომის უამრავი წევრი გამოჩნდა ბოლო დღეებში სამხრეთ-აღმოსავლეთ პერუში სხვა ტომობრივი დასახლებების მახლობლად.